2018 წელს ჭადრაკში მსოფლიო ჩემპიონატის ჩასატარებლად ადგილის შერჩევის მიზნით ბათუმში სტუმრად ჭადრაკის მსოფლიო ფედერაციის აღმასრულებელი დირექტორი იმყოფება. ნაიჯელ ფრიმანი დღეს საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრთან ერთად აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს შეხვდა. ოლიმპიადაში მონაწილეობას 191 ქვეყნის 3000-მდე სპორტსმენი მიიღებს. საქართველოსთან ერთად ოლიმპიადის ჩატარების ალტერნატიულ ადგილად სამხრეთ აფრიკა განიხილება. ოლიმპიადის მასპინძელი ქვეყანა ერთ თვეში ნორვეგიაში დაგეგმილ შეხვედრაზე დასახელდება. Batumi has bid for the 2018 წელს ჭადრაკის მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარება ორ ქალაქში, კეიპტაუნსა და ბათუმში განიხილება. ერთი კვირის განმავლობაში მე გავეცნობი თქვენი ქალაქის ღირსშესანიშნაობებს, ინფრასტრუქტურასა და ტურისტულ პოტენციალს. აგვისტოში ნორვეგიაში დაგეგმილ ჭადრაკის კონგრესზე, სადაც გადაწყვეტილება უნდა მიიღონ, მე ჩემი მოხსენებით წავსდგები. ჩვენ ბატონ არჩილ ხაბაძესთან ჰქონდა საუბარი, საქმიანი საუბარი, როგორ შეიძლება უკვე ბათუმი 2018 წელს მზად შეხვდეს ამ დიდ საერთაშორისო ჯიბრებას, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ამიტომ ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა მასპინძლობისთვის, ჩვენი კონკურენტი გახლავთ სამხრეთ აფრიკა. ამიტომ მე ვიმედოვნებ, რომ აგვისტოში ჩვენ გველოდება დიდი სიხარული, დიდი სიახლე, რაც ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი გულშემატკივრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჭადრაკის განვითარებისთვის მთლიანობაში. პირველი შეხედულება და შთაბეჭდება არის ალბათ მისი გადმოცემით შთამბეჭდავი. სექტემბრის 20-დან ოქტომბრის 5-მდე იქნება ორი-სამი კვირა, ეს ორი კვირა დაახლოებით ეს ღონისძიება და ფიქრობ, რომ ჩვენთვისაც, ქალაქისთვისაც და ტურისტების მოზიდვის ნაწილში სეზონის გაგრძელებაც იქნება და სასტუმროები და ამ სფეროში, ტურიზმის სფეროში დასაქმებული მოღვაწე ბიზნესმენებისთვის საინტერესო უნდა იყოს ეს ღონისძიება.